პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 11 საათზე. ლევან კვატაშიძესთან ერთად. პილამშვიდობისა ქრონიკაში 11 საათზე თქვენ ნახავთ. ირაკლი ღარიბაშვილი პრემიერ-მინისტრის რანგში მთავრობის პირველ სხდომას გამართავს. ერთი საუკუნე საბჭოთა ოკუპაციიდან კოჯორში იუნკერთა ხსოვნას პატივი მიაგეს. კოვიდ შეზღუდვების შემსუბუქების დეტალები ქრონიკაში 11 საათზე. ირაკლი ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით მთავრობის ხდომა იწყება, განახლებული მინისტრთა კაბინეტი დღეს პირველად იკრიბება. დღის წესრიგით განსაზღვრული საკითხების განხილვამდე მთავრობის მეთაური განცხადებას გააკეთებს. პირდაპირ ეთერში ვრთავთ მთავრობის ადმინისტრაციას. მოგესალმებით ყველას. როგორც მოიხსენება ჩვენ გუშინ საკოორდინაციო საბჭოს ხდომას მივიღეთ გადაწყვეტილებები მოქმედი რეგულაციების უმეტესობის შემსუბუქებასთან დაკავშირებით. მე მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო, რომ დღეიდან ამოქმედება საქალაქთაშორისო ტრანსპორტი ასევე შაბათგვირის ჩათვლით. დღეიდან, რა თქმა უნდა, ეპიდემიოლოგიური სტანდარტებისა და რეგულაციების სრული დაცვის პირობით სამთო-კურორტებზე იხსნება სასტუმროები, ასევე მუნიციპალური ტრანსპორტი საქართველოს მასშტაბით შაბათგვირის ჩათვლით იმუშავებს. გაწერილი გეგმის მიხედვით ეტაპობრივად გაიხსნება სამთო-კურორტებზე არსებული საბაგიროები, როგორც საჯარო, ისე კერძო სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები, ასევე უმაღლესი და პროფესიული სასწავლებლები. შიდა სივრცეებში ფუნქციონირებას განაახლებენ რესტორნები შაბათგვირის გარდა. არასასურსათო საცალო ვაჭრობა დასაშვები გახდება შაბათგვირის ჩათვლით. მუშაობას ეტაპობრივად განაახლებენ ბიბლიოთეკები, მუზეუმები, სასკოლო წრეები, თეატრები, ასევე პროფესიული ანსამბლები, სპორტული კლუბები და ასე შემდეგ. მე მინდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნო, რომ რა თქმა უნდა, ნებისმიერი შეზღუდვის შემსუბუქება თუ მოხსნა თითოეული ჩვენგანის პასუხისმგებლობა, ასევე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩვენს მოქალაქეებს მიმართოთ თხოვნით, რომ კიდევ უფრო მეტი პასუხისმგებლობით მოვეკიდოთ აღნიშნულ შემსუბუქების ღონისძიებებს, ვინაიდან ჩვენ მთავრობას სჭირდება, რა თქმა უნდა, კარგი კოორდინაცია, ამავდროულად სჭირდება ჩვენ დახმარება და მხარდაჭერა მოსახლეობის მხრიდანაც, იმისთვის, რომ ეს მიღწეული, ასე ვთქვათ, ერთგვარი პროგრესი, რომელსაც ძალიან ეფექტიანად მართავს ჯანსაღი მინისტრი, შევინარჩუნოთ, გავაძლიეროთ, კიდევ უფრო გავამოჯობესოთ და არ მივიღოთ კიდევ უფრო გაუარესებული სიტუაცია. ამიტომ ამ საკითხს სჭირდება ძალიან კარგი კოორდინაცია და დახმარება მოსახლეობის და მთავრობის ერთობლივი, ასე ვთქვათ, ძალისხმევა. რა თქმა უნდა, ჩვენ მუდმივად ვაკვირდებით ქვეყანაში არსებულ ეპიდემიოლოგიურ ვითარებას და შემდგომ ნაბიჯებს შემსუბუქების თუ, ასე ვთქვათ, შეზღუდვების მიმართულებით ვითარების ანალიზის საფუძველზე გადავდგამთ. აქვე მინდა გაცნობოთ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლე, რომელიც უკავშირდება ავტოიმპორტიორებისთვის დაწესებულ შეღავათებს. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს საბაჟო ტერიტორიაზე 2019 წლის 1 ოქტომბრიდან 2020 წლის 1 მაისამდე შემოყვანილ სატრანსპორტო საშუალებებზე გამბაჟების ვადა გადავადებული იყო ამ წლის 1 მარტამდე. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ აღნიშნული თარიღი გადავწიოთ 1 ივნისამდე. ეს შეღავათი დაახლოებით ავტოსატრანსპორტო საშუალებების 19000 მფლობელს შეეხება. მნიშვნელოვანია, რომ ამ, ასე ვთქვათ, მფლობელებს ასევე ჩამოეწერებათ საურავები და ვფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილება ხელს შეუწყობს სექტორის განვითარებას და პოსტპანდემიურ პერიოდში დაეხმარება აღნიშნულ სფეროს, რომ სწრაფად აღდგეს და დაუბრუნდეს იმ მაჩვენებლებს, რომლებიც იყო ბოლო წლებში. კიდევ ერთ საკითხი, რაც მინდა რომ დღეს გაგაცნოთ, ჩვენ დღეს გამოვიტანთ მთავრობის ხდომაზე შემდეგ საკითხს, ეს ეხება სახელმწიფო საწარმოთა რეფორმის საბჭოს. მე მინდა განმარტება გავაკეთო ამის თაობაზე. ჩვენი მთავრობა აქტიურად მუშაობს სახელმწიფო საწარმოების კომპლექსურ რეფორმაზე, მოგეხსენებათ. რამის მიზანიც არის, რომ მართვა, კორპორაციული მართვის, ასე ვთქვათ, უმაღლეს სტანდარტებს დაუახლოვდეს ამ კომპანიების. ეს არის ევროპული ტიპის რეფორმა, რომელიც ეფუძნება საუკეთესო ევროპულ სტანდარტებს და გამოცდილებას.
ასევე მინდა ვთქვა, რომ ამ აღნიშნულ რეფორმას და ინიციატივას აქტიურად უჭერს მხარს საერთაშორისო სავალუტო ფონდი, ასევე ჩართულები არიან ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები, მათ შორის მსოფლიო ბანკი და აზიის განვითარების ბანკი. სახელმწიფო საწარმოთა რეფორმის მიზანი არის პანდემიით გამოწვეული კრიზისიდან გამოსვლა, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის შემდგომი განვითარება და სწორედ ამ რეფორმის წარმატებით განხორციელებისთვის ჩვენ ვქმნით სახელმწიფო საწარმოთა რეფორმის საბჭოს, რომელიც შეიმუშავებს სახელმწიფო საწარმოთა რეფორმის სტრატეგიას, კონკრეტულ სამოქმედო გეგმას და ასევე უზრუნველყოფს და მეთვალყურებას გაუწევს რეფორმის დანერგვას ყველა ეტაპზე. ჩვენ მიგვაჩნია, რომ საქართველოში სახელმწიფო საწარმოებს აქვთ საკმარისი პოტენციალი, რომ წამყვანი როლი შეასრულონ ეკონომიკის გარკვეული დარგების განვითარებაში და რეფორმა, ჩვენ ფიქრობთ, მოგვცემს საშუალებას მიუახციოს საქართველოში სახელმწიფო საწარმოთა სექტორში ეფექტიანობის ზრდას, რითაც ხელი უნდა შეეწყოს ეკონომიკურ აქტივობაში მათი წვლილის გაზრდას. ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებას, ასევე ფისკალურ სივრცეზე ზეწოლისა და ფისკალური რისკების შემცირებას. და კიდევ ერთი ინფორმაცია, რაც მე მინდა გაგიზიაროთ, ჩვენ გვეყოლება დღეიდან ორი ვიცე-პრემიერი, ბატონი დავით ზალგალიანი და ბატონი ივანე მაჯავარია. დიდი მადლობა, დავიწყოთ მუშაობა. მედიას მადლობა. ეს იყო ჩართვა მთავრობის ადმინისტრაციიდან, როგორც მოისმინეთ, პრემიერ-მინისტრმა წარადგინა ორი ვიცე-პრემიერი, მანამდე ისაუბრა COVID რეგულაციების შემსუბუქების გეგმაზე, რომელიც უკვე შემუშავებულია და დღეიდან ძალაში შევიდა, ასევე ყურადღება გაამახვილა ავტოიმპორტიორებისთვის დაწესებულ შეღავათებსა და სახელმწიფო საწარმოების რეფორმაზე. განვაგრძობთ გამოშვება საქართველოს საბჭოთა ოკუპაციიდან 100 წელი შესრულდა. 1921 წლის 25 თებერვალს რუსეთის წითელმა არმიამ თბილისი აიღო და ქვეყნის ანექსია მოახდინა. საქართველო რუსული საბჭოთა იმპერიის ნაწილად იქცა. დამოუკიდებლობის დაკარგვას მოჰყვა სასტიკი რეპრესიები, პოლიტიკური პარტიების აკრძალვა, ათასობით ადამიანის დახვრეტა, ხანგრძლივი პატიმრობა და გადასახლება. კოჯორში გმირულად დაღუპულთა ხსოვნას დღეს პატივი მიაგეს პრემიერმა, პარლამენტის თავმჯდომარემ და თბილისის მერმა. დღევანდელი დღე 25 თებერვალი არის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული თარიღი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ამავე დროს მინდა აღნიშნო, რა თქმა უნდა, ეს დღე გვახსენებს კიდევ ერთხელ თუ რაოდენ დიდია ღვაწლი და დამსახურება ჩვენი გმირების, ჩვენი სამშობლოს წინაშე. ჩვენმა გმირებმა, მათ შორის იუნკერებმა, გაწირეს საკუთარი სიცოცხლე ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის და თავისუფლებისთვის. ამიტომ ეს დღე გვახსენებს კიდევ ერთხელ იმას, რომ ჩვენი ქვეყანა, მიუხედავად იმისა, რომ არის დროებით ოკუპირებული, ჩვენი გზა გადის ჩვენი ქვეყნის გაძლიერებაზე, დემოკრატიაზე, ეკონომიკურ განვითარებაზე და ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობაზე. ეს არის გზა, რომელიც საბოლოო ჯამში მიგვიყვანს ჩვენი ქვეყნის გაერთიანებაზე. აქვე მინდა აღნიშნო, რომ რა თქმა უნდა, ჩვენი საერთო ამოცანა, საერთო მიზანი უნდა იყოს ჩვენი ქვეყნის გაერთიანება და ჩვენი ხალხის და ჩვენი ერის გაერთიანება. ამიტომ კიდევ ერთხელ მე ქეცვიხრი ჩვენი დაღუპული გმირების წინაშე და მე მინდა დიდი პატივი მივაგო მათ ხსოვნას. დღეს პატივს მივაგებთ ჩვენს გმირ წინაპრებს, რომელთაც საკუთარი სიცოცხლე გასწირეს სამშობლოსთვის, დამოუკიდებლობისთვის და თავისუფლების დასაცავად. ეს იყო გმირობის მაგალითი, რომელიც ყველა თაობისთვის არის ძალიან შთამბეჭდავი ისტორია და არის სახელმძღვანელო და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი წინაპრების მიერ დაწყებულ საქმეს, ბრძოლას თავისუფლებისთვის, ჩვენ მივიყვანთ ბოლომდე შვიდობიანად, დემოკრატიული განვითარებით, ეკონომიკის გაძლიერებით, ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად საქართველო გამთლიანდება, დევნილები დაბრუნდებიან სახლებში და ჩვენ აღვადგენთ ხიდებს, რომელიც სამწუხაროდ რუსეთის ფედერაციამ დაანგრია და საზოგადოება დღეს ხელოვნურად არის მავთულხლართებით გაყოფილი. ეს მავთულხლართების კედელი აუცილებლად დაინგრევა, როგორც თავის დროზე დაინგრა ბერლინის კედელი და დაინგრა ბევრი სხვა ბარიერი, რომელიც იყო დროის, პროგრესის და ჰუმანიზმის წინააღმდეგ. 100 წლის შემდეგ ოკუპაცია ქვეყნისთვის კვლავ ნომერ პირველ გამოწვევად რჩება. გასაბჭოების დღეს და რუსულ აგრესია საგარეო საქმეთა მინისტრის სოციალურ ქსელში ეხმაურება. დავით ზალკალიანი აღნიშნავს, რომ საქართველო სრულიად მარტო აღმოჩნდა უდიდესი რეპრესიული სახელმწიფოს წინაშე, რომელმაც რადიკალურად შეცვალა ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკური კურსი და თითქმის ერთი საუკუნით დააცილა ევროპას.
მისი თქმით, მიუხედავად ამისა, ქართველი ხალხი დასავლური ღირებულებების ერთგული დარჩა და მთელი ამ წლების განმავლობაში არ შეუწყვეტია სწრაფად თავისუფლებისა და ევროპისკენ. მინისტრის განცხადებით, 100 წლის შემდეგ დღესაც რუსეთი კვლავაც უხეშად არღვევს საერთაშორისო სამართლის ძირითად პრინციპებს, ქვეყნის სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობასა და განაგრძობს საქართველოს რეგიონების უკანონო ოკუპაციას. Საბჭოთა ოკუპაციის მსხვერპლთა პატივსაცემად საქართველოს სახელმწიფო დროშა დაშვებულია ყველა ადმინისტრაციულ შენობაზე, ასევე დიპლომატიურ წარმომადგენლობებში. 25 თებერვალი საბჭოთა ოკუპაციის დღე პარლამენტმა 2010 წლის 21 ივლისს დაადგინა. ამ დღეს ოკუპაციის მსხვერპლთა პატივსაცემად წუთიერი დუმილი ცხადდება და ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე სახელმწიფო უწყებების შენობებზე დროშები ეშვება. Არსებობს თუ არა დიალოგის რესურსი ოპონენტთა უცვლელი პოზიციის ფონზე. მართველი გუნდი და ოპოზიციური სპექტრი მოლაპარაკებების აუცილებლობაზე საუბრობენ, თუმცა პოზიციებს არც ერთი მხარე არ თმობს. კონსტრუქციული დიალოგისკენ ოპოზიციას დღეს კიდევ ერთხელ მოუწოდა პარლამენტის თავმჯდომარემ. სოფობერიძე გვიერთდება პოლიტიკური განცხადებებით. Levan, Archil Talakwadzem mouzoda opozitsias, rom shetsqvidon sakhelmtsipos gamotsda da daubrundnen normalur politikur tskhovrebas. Is ganchadeba parlamentis taumjdomare mtsotakhnis tsin gaaketa, romelits saubrobs imis taobaze, rom shekmnili vitarebidan gamosavali aris, rom opozitsiuri partiebi, romelsats khma misza amomrchavalma, shevidnen sakanumdeblo organoshi. Talakwadzes miachnia, rom parlamentchi dapirspirebuli mkhareebi qvela mnishnelovan sakitkhze shetakhmebas shetzleba. მოლაპარაკებები ჩვენ არ შეგვიწყვეტია აქამდე. ჩვენ გვაქვს სრული მზადყოფნა და ამ სამი თვის განმავლობაში ყოველთვის ჰქონდა მზადყოფნა, რომ სამართლიანი მოლაპარაკებები და სამართლიანი შეთანხმება ყოფილიყო. ამიტომ შეთანხმება და მოლაპარაკება შესაძლებელია მხოლოდ სამართლიან პირობებზე. ახლა ქვეყანას ჭირდება გაძლიერება და არა დესტაბილიზაცია და დაპირისპირება. ამიტომ ოპოზიციას კიდევ ერთხელ ვურჩევ, რომ შეწყვიტოს სახელმწიფოს გამოცდა და დაუბრუნდეს ნორმალურ პოლიტიკურ პროცესს პარლამენტში. ნებისმიერ შემთხვევაში მე გარწმუნებთ, რომ ოპოზიცია საბოლოო ჯამში პარლამენტში დაბრუნდება, ვინაიდან პარლამენტის გარეშე მე წარმოუდგენლად მიმაჩნია შემდეგი პროცესის უზრუნველყოფა. Politikuri dialogis formats ki rogorc opozitsia ambobs daubrundebian kholod im shemtkhovashi tu sapatimrodan gatavisupteba Nikarurua da Nikamelia da Georgi Rurua. Amis shemdeg apireben isini rom dialogis formats daubrunden sva shemtkhovashi rogorc isini amboben aranair saubars khelisuplebastan arapireben. Im shemtkhovashits ki tu politikuri dialogis formati namdulad ganaxteba, mat salaparako khelisuplebastan kholod ertad-erti sakitxi akt. Es akhali saparlamento archevnebia. Sva shemtkhovashi mat dghis tsesrikshi akhla nomer pirveli sakitxi aris saprotesto aktsiebi. Opozitsia anonseps tsvave saprotesto aktsiebsats. მოლაპარაკებები ყოველთვის არის შესაძლებელი, უბრალოდ საკითხავია შეთანხმება რამდენად შესაძლებელი. ამ შემთხვევაში შეთანხმების სივრცის გაჩენა შეუძლია მხოლოდ იმ რეჟიმს, რომელმაც დააპატიმრა ნიკამელია, რომელსაც ყავს დაპატიმრებული გიორგი რურუა და რომელიც არ თანხდება იმას, რომ ქვეყანაში ჩატარდეს ვადამდელი არჩევნები ნორმალურ გარემოში, ნორმალური ადმინისტრაციით და კანონმდებლობით. ამ რამოდენიმე დღეში აფი არ შეცვლილა. ივანიშვილის რეჟიმი უნდა მოვიდეს გონს, გამოუშვას პოლიტპატიმრები, მელია, რურუა, შეწყვიტოს პოლიტიკური რეპრესიები და დანიშნოს თავისუფალი არჩევნები, ნორმალური არჩევნები ჩატარდეს და მე შეეგუოს ჩვენი მოქალაქეების ბედს. ეს არის ის, რაც ჭირდება ჩვენი ქვეყნის თავისუფლების დაცვას. ნებისმიერი ამ გზიდან გადახვევა არის საფრთხე ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის და ამას მოყვება ქართული საზოგადოების რეაქცია და ქართული საზოგადოების მხარდამჭერი თავისუფალი სამყაროს შესაბამისი რეაქცია. იმ რიტორიკიდან, რომელიც ისმის, ქართულიოს ნებრა იქნება ეს ნაციონალური მოძრაობა, ფაქტობრივად ორივე მხარე არ განიხილავს რაც პრინციპულ დათმობებს. და ამ პირობებში ეჭვმიპარება, რომ მოლაპარაკებების შედგეს ამ ის მოლაპარაკება იყოს წარმატებული. ჩვენ ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ მშვიდობიანი ფორმებით პროტესტი, მანიფესტაციები. ჩვენი ამოცანაა, რომ ამით
ქართული უცნება მოვიყვანოთ მოლაპარაკებებს მაგიდასთან. პარლამენტის თავმჯდომარემდე ოპოზიციას დიალოგისკენ მოუწოდა პრემიერ-მინისტრმაც, თუმცა პოზიციები დაპირისპირებულ მხარებს შორის მნიშვნელოვნად არის განსხვავებული. ოპოზიცია ამბობს, რომ დიალოგის მაგიდას ნიკამელიას გათავისუფლების შემდეგ დაუბრუნდება, მართველი პარტია ისაუბრებს მხოლოდ ახალ საპარლამენტო არჩევნებზე. ქართული ოცნება კი ამბობს, რომ ახალი არჩევნების დანიშნვის სამართლებრივი საფუძვლები არ არსებობს. Მადლობა ქრონიკის ეთერში, სოფო ბერიძე საუბრობდა. ნიკამელიას დაკავების შემდეგ საერთაშორისო საზოგადოების გზავნილებს პარლამენტის თავმჯდომარე აფასებს. არჩილ თალაკვაძე ამბობს, რომ წინასწარი კომუნიკაციის გზით მათ უკვე მიეწოდათ დეტალური ინფორმაცია სასამართლოს გადაწყვეტილებასა და პოლიტიკური დიალოგის რესურსთან დაკავშირებით. მისივე თქმით, ქვეყნის ევროატლანტიკურ კურსს და ინტეგრაციას ვერცერთი რადიკალური პოლიტიკური ჯგუფი ვერ შეუქმნის საფრთხეს. საერთაშორისო პარტნიორებთან ჩვენ გვაქვს ძალიან ინტენსიური კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, ყველა საკითხზე, რომელიც მათ აინტერესებს, ობიექტური ინფორმაცია იქნება მიწოდებული შემდეგ დღეებშიც. ჩვენ განვაგრძობთ კომუნიკაციას, მერწმუნეთ, საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ კურს და ინტეგრაციას ვერცერთი რადიკალური პოლიტიკური ჯგუფი საქართველოში ვერ შეუქმნის საფრთხეს. ეს არის საერთო ეროვნული საკითხი, ეს არ არის რომელიმე პოლიტიკური პარტიის გადასაწყვეტი საკითხი, ეს არის ჩაწერილი კონსტიტუციაში და ამას ვერავინ ვერ შეუქმნის ვერანაირ საფრთხეს. სანქციები არ არის ინიცირებული, ამაზე ჩვენთან არ ყოფილა არანაირი კომუნიკაცია პარტნიორების მხრიდან. მესმის, რომ ოპოზიციის ეს რადიკალური ფრთა მაქსიმალურად ცდილობს დღეს, რომ საკუთარი ქვეყნის იმიჯი დააზიანოს, მაქსიმალურად ცდილობს, რომ ხელისუფლებას მიაყენოს ჩრდილი მათ შორის პარტნიორებთან, თუმცა მერწმუნეთ, რომ დასავლური საზოგადოება და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები არ არის ის სახელმწიფო, რომელიც მხოლოდ რომელიმე ოპოზიციონერის წერილებს ეყრდნობა. ახლა ყველა მხარე უნდა ჩაერთოს კონსტრუქციულ დიალოგში. ამის შესახებ გაერთიანებული სამეფოს მინისტრი ევროპული სამეზობლოსა და ამერიკის საკითხებში უენდი მორტონი სოციალურ ქსელში წერს. ციტატა: დავით ზალკალიანთან გამართული სატელეფონო საუბრის დროს დავაფიქსირე, რომ პოლიტიკური ოპოზიციის ლიდერის ნიკამელიას დაკავების შემდეგ ნებისმიერი სასამართლო პროცესი სამართლიანი და გამჭვირვალე უნდა იყოს. განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს გაყოფის საკითხს განათლების კომიტეტმა მეორე მოსმენით მხარი დაუჭირა. დეპუტატების განმარტებით კულტურის სფეროს გამოყოფა ხელშეუწყობს დარგის კიდევ უფრო განვითარებას. ცნობილია, რომ სამინისტროების გაყოფის შემდეგ არ გაიზრდება უწყების ბიუჯეტი. დღესვე პარლამენტში კულტურის კომიტეტის გამოყოფის საკითხზეც იმსჯელეს, რასაც პარტია მოქალაქების წარმომადგენლები მხარს არ უჭერენ. იცით, რომ მანამდე ცალკე არსებობდა ეს სამინისტროები და შემდეგ მოხდა გაერთიანება და ანალიზმა აჩვენა, რომ ასეთი ტიპის დიდი სამინისტროს ფარგლებში რთული არის ამ სამივე დიდი სფეროს ეფექტიანი მართვა. მესამე მოსმენა იქნება დაახლოებით 15 მარტის კვირაში, ასე რომ მარტის ბოლოს ჩვენ უკვე გვექნება ცალკე კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო. კატეგორიულად არ ვემხრობი იმაზეც, რომ კულტურის სამინისტრო ცალკე გამოიყოს და ცალკე შეიქმნას პარლამენტში კულტურის კომიტეტი, იმიტომ რომ ეს ხარჯებს გასდის. რა საჭიროა ცალკე კომიტეტი პარლამენტში, ან რა საჭიროა ცალკე კულტურის სამინისტროს შექმნა? უფრო მეტი ყურადღება რომ მიაქციონ დარგს. მე მიმაჩნია, რომ თავიდანვე არ უნდა გაერთიანებულიყო. იმდენად გიგანტი სამინისტროა. განათლება და მეცნიერებას კიდე სპორტი და კულტურა დაუმატო, როგორ უნდა მართო? ნუ ძალიან მე მიმაჩნია, რომ სწორია. დღეიდან კოვიდ შეზღუდვების შემსუბუქების მესამე ეტაპი დაიწყო. საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით საქალაქთაშორისო ტრანსპორტის გადაადგილება აღდგა. ტრანსპორტში მოქალაქეები ვალდებული არიან ეკეთოთ პირბადე და დაიცვან აუცილებელი ნორმები. სიახლეა ისიც, რომ დღეიდან მუნიციპალური ტრანსპორტი შაბათ კვირასაც იმუშავებს, რაც მანამდე აკრძალული იყო. თუმცა გადაადგილებაზე შეზღუდვა მთელი ქვეყნის მასშტაბით, როგორც ტრანსპორტიც, ისე ქვეითად, მოსიარულეთათვის ღამის 9-დან დილის 5 საათამდე ამ ეტაპზე კვლავ ძალაში რჩება. 9 საათს ცოტა რომ გადაწიო, რომ 1-10-მაიც რომ იქიდან წამოსული ტრანსპორტი იძულებული ვერ ასრებს უკვე ახლოს რა და წასვლა, როგორც აქედან წასვლა და მგზავრები, ყველაფერი დეზინფექციის კაბინას, ყველაფერი ოფიციალურად ყველაფერი გატარდება, ისე დაბრძანდებიან მგზავრები. გადაწყვეტილება სწორია მიღებული, გენაცვალა, ხალხს უჭირდა.
ზოგი ავადმყოფთან მიდის სანახავად, ზოგს ავადმყოფი ყავს. იხდიდან 30 ლარს დაემატა. გაჭირვებულ ხალხს ახლა აღარ ქონდა ამის საშუალება. მე მაგალითად პირადად არ დავაჯინ, სავსე მანქანა არ წავალ. კარგი იქნება თუ კონტროლიც იქნება ამ საქმეზე. წესები დეზინფექციას და მე თვითონ პირადად მაქვს კიდევ აქ სადეზინფექციო ხსნარი, შემიძლია რომ ყველას დავამუშავებია ხელებს. აქ არის დეზობარიერია გახსნილი კიდე. გაივლიანი. დღიდან როგორც მოგესალმებათ, საკონტინენციო საბჭოს გადაწყვეტილებით ფუნქციონირებას განაახლებს სახელმწიფოთაშორისო ტრანსპორტი, ისევე როგორც აღდგება და შაბათ-კვირას განაგრძობს საქმიანობას მუნიციპალური ტრანსპორტი. ოქროს წესი ამ შემთხვევაში რაც არის რჩება ძალაში, ეს არის პირველადი საავადმყოფო გამოყენება და ნებისმიერი მგზავრი იქნება ვალდებული, რომ გამოიყენოს მგზავრობისას პირბადი. ამასთანავე მუნიციპალიტეტმა ან შესაბამისმა ფირმა უნდა უზრუნველყოს შიდა ჩეხებათის ზედაპირების პერიოდული დამუშავება იმისთვის, რომ მოხდეს ვირუსის გავრცელების პრევენცია. დღეიდან სამთო კურორტებზე სასტუმროებიც გაიხსნა, საბაგიროები კი 8 მარტიდან ჩაირთვება. ზამთრის კურორტები სეზონის დახურვამდე ერთი თვეა დარჩენილი. მაგრამ ვიდრე დრო ჯერ კიდევ არის, სასტუმროებში დამსვენებლების მისაღებად ემზადებიან. ბიზნესის წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ საბაგირო ხაზის სამუშაოების შემდეგ დამსვენებელთა რაოდენობაც მოიმატებს. ბოლო 24 საათში COVID-19 362 ადამიანს დაუდგინდა. ვირუსისგან განეკურნა 470 პაციენტი, გარდაიცვალა 12 ინფიცირებული. საკოორდინაციო საბჭოს ინფორმაციით, ქვეყანაში დადებითობის დღიური მაჩვენებელი 1.61%-ია. როდის მიიღებს საქართველო COVID ვაქცინას, ზუსტი თარიღი უახლოეს დღეებში გაირკვევა. კვირის ბოლომდე კი COVAX-ისა და Pfizer-ის მონაწილეობით კონსულტაცია გაიმართება. ვაქცინის შემოტანასა და ქვეყნის მზაობაზე ისაუბრეს COVID-19 ვაქცინაციის დანერგვის უწყებათა შორის საკოორდინაციო კომისიის ხდომაზე, რომელიც ჯანდაცვის მინისტრის ხელმძღვანელობით გაიმართა. ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, AstraZeneca-ს ვაქცინასთან დაკავშირებით მიმდინარეობს აქტიური კომუნიკაცია, როგორც COVAX-ის პლატფორმის საშუალებით, ასევე უშუალოდ AstraZeneca-სთან. უკვე შექმნილია ეროვნული გეგმა, რომელიც წლის ბოლომდე ზრდასრული მოსახლეობის 60%-ის ვაქცინაციას ისახავს მისნად. გაიმართა მორიგი ვაქცინაციის საბჭო. რა თქმა უნდა, ვაქცინაცია დღეს რჩება ქვეყანაში პრიორიტეტად. ჩვენ დამატებით ვიმსჯელეთ ამ გამოწვევაზე. არის მუდმივი კომუნიკაცია როგორც მწარმოებლებთან, ასევე პარტნიორ ქვეყანებთან და COVAX პლატფორმასთან. კვირის ბოლომდე ჩვენ გვექნება კიდევ დამატებითი ჩართულობა ყველა იმ უწყების, რომელიც ჩართული არის პროცესში და დამატებით გვეცოდინება ის კონკრეტული თარიღები, როდესაც საქართველოში უკვე შესაძლებელი გახდება ვაქცინაციის პროცესის დაწყება. ვაქცინაციის საბჭოზე განხილული იყო ორი ძირითადი მიმართულება: ერთი, ქვეყნის მზაობა იმისთვის, რომ მიიღოს ვაქცინები და შესაბამისად ვაქცინაციის პროცესი წარმატებით ჩაატაროს. მოხარულები ვართ, რომ ქვეყანა სრულად მზად არის ვაქცინების მისაღებად ამ პროცესის წარმატებით წარმართვისთვის. მეორე ნაწილი განხილული იყო, თუ საიდან შეიძლება საქართველო მიიღოს ვაქცინები უახლოს მომავალში. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი დიპლომატიური წარმომადგენლობები აქტიურად თანამშრომლობენ სხვადასხვა ქვეყნის მთავრობებთან და ასევე პირდაპირ ვართ კომუნიკაციაში მწარმოებელ კომპანიებთან. თბილისის ქუჩებსა და დედაქალაქის შემოერთებულ ტერიტორიებზე გზის გაწმენდა მიმდინარეობს. თბილ სერვის ჯგუფმა წუხელ დაახლოებით 200 ტონა ტექნიკური მარილი დაყარა. შესაბამის სამსახურებში განმარტავენ, რომ გზების დამუშავების შედეგად ტრანსპორტის გადაადგილებას პრობლემები არ შექმნა. ფუსერუჯ გუფის წელი ღამის განმავლობაში ინტენსიურად მუშაობდა გზის გაწმენდის სამუშაოებზე. იწმინდება როგორც ქუჩები, ასევე მეტროს ჩასასვლელები, გაჩერებები, საფეხმავლო ხიდები, მიწისქვეშა გადასასვლელები და ყველა ის ადგილი, სადაც ინტენსიური მოძრაობა არის. ავტოტრანსპორტის მძღოლებს ძველი სანომრე ნიშნების სახლით შეცვლა 31 მარტის ჩათვლით შეეძლებათ. მომსახურების სააგენტო მოუწოდებს ავტომფლობელებს დროულად მიმართონ სააგენტოს სანომრე ნიშნის შესაცვლელად. დღეიდან მომსახურების სააგენტოში სატრანსპორტო საშუალების დათვალიერების გარეშე შესაძლებელია ძველი ნიმუშის სანომრე ნიშნის შეცვლა
იმ შემთხვევაში თუ არ იცვლება სატრანსპორტო საშუალების ფლობელი, აგრეთვე არ იცვლება სატრანსპორტო საშუალების მახასიათებლები. აგრეთვე მობილური აპლიკაციის საშუალებით მომსახურების სააგენტოს შესაძლებლობა აქვს შეცვალოს ფიზიკური პირის საკუთრებაში არსებულ სატრანსპორტო საშუალებაზე ძველი სანომრე ნიშანი, იმ შემთხვევაში თუ არ იცვლება სატრანსპორტო საშუალების მესაკუთრე და არ იცვლება სატრანსპორტო საშუალების მახასიათებლები. და უცხოეთის ახალი ამბები, მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა 113 მილიონს გადააჭარბა, ვირუსმა უკვე იმსხვერპლა 2 მილიონ ნახევარზე მეტი ადამიანი. 88 მილიონ 700,000-ზე მეტი კი განიკურნა. ინფიცირების ყველაზე მეტი შემთხვევა გასული დღეღამის განმავლობაში შეერთებულ შტატებში გამოვლინდა. ევროპაში კი ამაჩვენებლით საფრანგეთი ლიდერობს. ამერიკის სურსათისა და მედიკამენტების ადმინისტრაციის განცხადებით, ჯონსონ ენდ ჯონსონის ვაქცინა გადაუდებელი გამოყენებისთვის საჭირო მოთხოვნებს აკმაყოფილებს. მარეგულირებლის შეფასებით, კორონავირუსის ზომიერი და მწვავე კრიტიკული ფორმების შემთხვევაში პრეპარატის ეფექტიანობა 66.9% შეადგენს ერთჯერადი დოზით ვაქცინაციიდან, სულ მცირე 14 დღის შემდეგ და 76.1% ვაქცინაციიდან არანაკლებ 28 დღის შემდეგ. ჯონსონ ენდ ჯონსონმა ევროპის სამლების სააგენტოს კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის ავტორიზაციის მოთხოვნით 16 თებერვალს მიმართა. საფრანგეთში ადგილობრივი წარმოების COVID საწინააღმდეგო ვაქცინის კლინიკური გამოცდა დაიწყო. მედიის ინფორმაციით, ვაქცინა პოლიკლონური ანტისხეულებისგან შედგება, რის ანტისხეულების საფუძველზე არის მიღებული. პირველი ქვეყანა, რომელმაც COVAX პლატფორმიდან COVID ვაქცინა მიიღო, განა გახდა. ქვეყანას ინდოეთში წარმოებული AstraZeneca-ს ვაქცინის 600,000 დოზა გადაეცა. პირველ რიგში ვაქცინით მედიცინის მუშაკების 60 წელს გადაცილებული პირები და ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტები აიცრებიან. პანდემიის დაწყებიდან დღემდე განაში კორონავირუსის 80,000-ზე მეტი შემთხვევა გამოვლინდა. შეერთებულ შტატებში საგანგებო მდგომარეობა გახანგრძლივდა, ამის შესახებ თეთრი სახლი იტყობინება. პანდემია გრძელდება, ის სერიოზულ საფრთხეს უქმნის საზოგადოებრივ ჯანდაცვასა და ქვეყნის უსაფრთხოებას. ამ მიზეზით საგანგებო რეჟიმის მოქმედება 2021 წლის 1 მარტის შემდეგაც გაგრძელდება. როგორც პრეზიდენტი ბაიდენი აღნიშნავს, აუცილებელია COVID-19-თან ბრძოლის გაგრძელება და ამაში ჩართული უნდა იყოს ყველა ფედერალური უწყება. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა 12 საათზე დაბრუნდება. მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაეცანით იმედი ნიუსჩის.